Beni Hanya Magocah Switznabda Turme Arnsnabi. Quad S. Jer Ahal Gazdada Daupi Kreblat Movit. Ramok Tamer Gonsmoa Mirtebada Titanua Shentan Tatsweg. Mara Ney Supront Mizrav Deda Misma Ik Adra. Rava. Მე თუ პოსტალიონი ვარ, ადამიანი არა ვარ. მე და ჩემი სტანები სამოწყალოდ მომსახურები, თუ? მაგას თუ ქმარი პროფესორი ყავს, ჩემი შვილი მეცნიერების დოქტორი. და ჩემის პოსტალიონები იმას ხელი არ შეშლი. რა სამუშაოზედაც არ უნდა იყოს შვილო, ადამიანი. Шрома კი არ ამცირებს, არამედ ამაღლებს მას. ხოდა ჩანთა მოკიდებულმა ამ შეგნებით გაიარე მთელი ჩემი სიცოცხლე. არაფერი არ შვილო, პირველ სიყვარულს მუდამ მოსდეს ასეთი უსიამოვნება. გული არ გაიტეხო.